ზონისძიება გახლავთ. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში არსებულ სოციალურად დაუცველი ოჯახის ბავშვებისათვის სააღდგომოდ ჩვენმა მუნიციპალიტეტმა გამოყო გარკვეული თანხა, რითაც შეძენილი იქნა კვების პროდუქტები და თითოეული ოჯახის ბავშვს წარმოდგენილი სიებისა და ქულების მიხედვით დაურიგდათ ეს შესაბამისი კვების პროდუქტები. ბავშვებმა თან იყურეს კულტურის და შემოქმედების ცენტრთან არსებული თოჯინების თეატრის მიერ დადგმული სპექტაკლი ფისო. ვიმედოვნებ, კმაყოფილი დაგვრჩება თითოეული ოჯახი და შემდგომშიდაც გააგრძელებს ჩვენი მუნიციპალიტეტი ასეთი სახის ღონისძიებებს. დღეს ერთი ლამაზი დღე ვაჩუქეთ ჩვენ ბავშვებს. მადლობა კულტურის სამსახურს, ქალბატონ ხათუნას, ქალბატონ ნონოკასო, ეს ერთი ლამაზი დღე აჩუქეს ჩვენ ბავშვებს. ძალიან საინტერესო ღონისძიება არის და ვიმე იმეც ვიტოვებთ, რომ ასეთი ღონისძიები კიდე იქნება და არ მოგვენატრება ასეთი კარგი ღონისძიების ჩატარება. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბედნიერი ადამიანი ვარ, როცა აი ამდენ გავწყნებულ და ბედნიერ სახეს უყურებ. დღეს კიდევ ერთხელ დავინახეთ ნაპერწკალი, სიხარულის ნაპერწკალი ჩვენი ბავშვების თვალებში. ჩემი სამსახურიც ეს არის და ამას ვემსახურებით მთლიანად. ნახეს არაჩვეულებრივ სპექტაკლი თოჯინების თეატრის. დარიგდება საჩუქრები, ეს არის სოციალურად დაუცველი ბავშვები, 194 ბავშვს დაურიგდება ამ ეტაპზე ეს საჩუქრები სააღდგომოდ. მომავალში ვეცდებით, რომ კიდევ უფრო მეტი ოჯახი გავახაროთ, ეს მცირედია, ვიცით, მაგრამ ნუ მეტის ეს არის ის, რაც საშუალებაც ამ ეტაპზე გვქონდა. დიდი მადლობა მუნიციპალიტეტს, რომ მოგცა ამის საშუალება გაგვეხარებინა ამ ოჯახის წარმომადგენლები და ბავშვები. მოდი და გავძალე. შემდეგი ნუნუკა. გუნიავა გიორგი. გუნიავა გიორგი. გავძალე. გუნიავა გიორგი. დენი წავიდა საერთოდ და მიდუარი. არ არის სარალიძე მარიამი. შეიძლება კი სარალიძე მარიამი, გაბრიჭიძე მარიამი. სარალიძე მარიამი, გაბრიჭიძე მარიამი. დიდი მადლობა გამგეობას იმისათვის, რომ ასე დაგვეხმარნენ და ყოველწლიურად ასე გვეხმარებიან ყოველთვის სააღდგომოდ და მადლობელი ვარ იმისათვის, რომ ჩემ ოჯახს რაღაცა წარმატება მაინც დაგვეხმარება. მონდელიათი კარგად არის, დადარებული ყველაფერი, მშვიდობაზე, გემრიელად, ლამაზად. ბოშა თუ გეახარდა რომ მეუყვარიანა იყურა. საშვი. დღეს მოვედით აქ და ბავშვებმა ნახეს მულტფილმის გადმოცემა და ძალიან დიდ მადლობას გიხდით ამისათვის. საჩუქრისათვის. ორი. სო ხოცაიღე. მომძადე. მოდი მომწერე. დიე, დიე. მე დავრის. რაგვარია? ლელაძე, აი ეს გახლავთ ლელაძე. ლელაძე ხომ მე ამას ვახლავ. რაგვარი ხარ მე? ბავშვი? ლელაძე. ლელაძე. ავათ ახლავთ ესე. კი, ორ ნახევარში. მე რაღაც. კარგი, კარგად ძანდებოდით. ძალიან აღდგომას ხავთ ეს ახალ. ბავშვი ლელაძეები არიან ალბათ. კი, კი. ხომახერები ერთმანეთს. შემდეგი გამ დაუძახეთ. კოჩაძე მაია, კოჩაძე ნინი, თქვენია მომიწერეთ ხელი ქალბატონო აგერ ორივეზე და დადება გინდათ. ქალბატონ, გაითავისუფლეთ ხელი.
აი ეს ერთი და ესეც მეორე. შავიძე მაგდა. მასთან ეს არ ყოფილიყო სერჯერა. შავიძე მაგდა. ფარიძე ბიჭიკო უკლება მარია. საფარიძე ბიჭიკო და უკლება მარიამი.